ფსალმუნი დავითისა, 29. აღგამაღლო შენ, უფალო, რამე თუ შემივედრე მე და არა ახარე მტერთა ჩემთა ჩემ ზედა. უფალო ღმერთო ჩემო, ღაღად ვყავ შენდამი და განვიკურნო. უფალო, აღმომიყვანე ჯოჯოხეთით სული ჩემი და მიხსენ მე მათგან, რომელი შთავლენან მღვიმესა. უგალობდით უფალსა ღირსნი მისნი და აუარებდით სახსენებელსა სიწმინდისა მისისასა. რამეთუ რისხვა იარს გულის წყნომასა მისსა და ცხოვრება იარს ნებითა მისითა. მწუხრსა განისვენოს ტირილმან და ცის კარმასა სიხარულმან, ხოლო მე ვსდგუ განგებულებასა ჩემსა, არა შევიძრა მე უგუნისამდე. უფალო, ნებითა შენითა ეც სიკეთესა ჩემსა ძალი. გარე მიაქციე პირი შენი ჩემგან და მე შევძრწუნდი. მე შენდამი, უფალო, ხმა ვყავ და ღმერთისა ჩემისა მიმართ ვილოცო. რაიმე სარგებელ არს სისხლთა ჩემთაგან შთა თუ ვიდე მე განსაღრწნელსა? მიწა მან ნუ აღგიაროს შენ, ანუ უთხრასა ჭეშმარიტებაი შენი? ესმა უფალსა და შემიწყალა მე და უფალი იქმნა მწე ჩემდა, მოაქციე გლოვაი ჩემი სიხარულად ჩემდა, განხეთქე ძაძაი ჩემი და გარეშე მარტყ მე სიხარული. რაითა გიგალობდეს შენ დიდებაი ჩემი და არა შევინანო, უფალო ღმერთო ჩემო, უგუნისამდე აღგიარო შენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უგუნითი უგუნისამდე. ამინ.